გვხვდება ჩვენ გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთსა და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ლევან ბეიტრიშვილი და გორდელა. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, ანუ ნელ-ნელა უკვე ჩვენი გადაცემა, დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და რასთავარია ჯერ კიდევ პრინციპში დასრულებამდე დროა, იმიტომ რომ მოვისმენთ ცოცხალ შესრულებას, ახალი სიმღერის პრემიერას და რაღაცა სიახლეებზე მოგვიწევს საუბარი, მე როგორც ახლა ეთერს მიღმა შევიტყე. ლევან, მოგესალმები და მივესალმები გოგონებს. საღამოშთობის. ახლოს ვისაუბროთ ლევან მიკროფონთან, ძალიან გთხოვ, თორე ისე არის მის საერთოდ. აა წარდგენაში შევიტან იმას, რა ქვია. ხო. აბა გვითხარი, არის შეხარ მუსიკალური ხელმძღვანელი, ასე ვთქვათ, გორდელა. ეს არის ლევან ბეიტრიშვილი და გორდელა, ეს არის გორდელა. ეს არის გორდელა და შეხარ მუსიკალური ხელმძღვანელი. ჩვენ არ ვიცოდით, ეხა ეს არის სიახლე და მოდი აი ამ სიახლეზე ვისაუბროთ. მე ვასრულებ, ესე ვთქვათ, მუსიკალური ინდუსტრიის ენაზე რო ვთქვათ, მე ვარ ესე იგი მუსიკალური პროდიუსერი. პროდიუსერი როდიდან ეს? იმიტომ შე რო იყავი ხა ჩვენთან, როდის იყო ერთი ორი თვის და არ იყო მსგავსი, ხო, თემები? მე როგორც ვიცი, თუ იყო და დაგვიმალე. ეს ყველაფერი დაიწყო 2010-ში. აა 10-ში? კოპიროთ ესე გადავიდა. ნუ, ანუ ახალი შექმნილი, ხო, ახალი შექმნილი იყო. გორდელა და გადავაწყდით. ეს 2010-ში აღმოაჩინეს. შემთხვევით გადავაწყდით ერთმანეს, მაგრამ გადავაწყდით მე მქონდა ძალიან დიდი ხანის წინ ესეთი იდეა, რომ ქართული ინსტრუმენტები არ არის სათანადოდ დაფასებული, ქართული ესე იგი ტრადიციული ინსტრუმენტები და შესაძლებელი არის машин წამდა უკვე ამის დამჯეროდა რომ შესაძლებელი არის ქართული ინსტრუმენტებით გაცილებით უკეთესი ხმოვანების, უკეთესი და საუფრო საინტერესო არანჟირებების მიღება, ვიდრე ეს მანამდე ხდებოდა. და რომ დავინახე ეს გოგოები, ეს მოხდა თუ არ ვწდები მაგთი კლუბში. რაღაცა ივენტს ვაკეთებდი, მაშინ ესე პრომო ინდუსტრიის ეს კომპანია იყო, მაშინ მე ჩემი კომპანია და რაღაცა ივენტი უნდა გავაკეთებინა და პრეზენტაცია და ამ დროს მოვიდნენ ეს გოგოები თავისი ინსტრუმენტებით. ხო და ნუ მოკლედ ხა ბევრი რო არ გავაგრძელო, ბატონ თამას მამალაძეს, გორდელას ხელმძღვანელს გავესაუბრე, შევთავაზე ეს იდეა, რომ აი გოგონებთან ერთად გავაკეთებინა უცხოური სიმღერების, უცხოური პოპულარული სიმღერების ქავერები. და მაშინ კი დავიწყეთ, მაგრამ რაღაც ვერ გაგრძელდა, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს თუ გახსოვთ თქვენ ისა რა ქვია იმედის ისა რა ქვია რა ერქვა იმ ქრონიკას, იმიტირებული ქრონიკა რომ ვითომ ტანკები რო შემოვიდნენ. აა ხო. აი ეგ დღე იყო და რეპეტიცია ჰქონდა და გამოვედით რეპეტიციან ეს გოგოები მისხედან იმაში რა ქვია მანქანაში და ამ დროს მირეკავენ სადახარ ტანკები შემოვიდნენ, რაღაც მოკლედ თელი ამბავია, ვიყურებ თან დიღომში ვარ და წესი დიღმიდა უნდა შემოსულიყო ის და არ ჩანდნენ ისე კიდავიბენით. ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაც აირია, მაშინ რო კლუბი მქონდა ასევე პარალელურ რეჟიმში და ანუ ვერ შედგა მაშინ. ვერ გავაგრძელეთ თქვენი თანამშრომლობა. ვერ გავაგრძელეთ და წლების წინ ისევ აღვადგინეთ რამოდენ 2 წელს თქო, ისევ აღვადგინეთ ეს ურთიერთობა და ნენენა მოდიოთ ეხა შევედით ესე ვთქვათ აქტიურ ფაზაში. ჩვენი ეს პოპულარული პროდუქტი გახდა Fix You, გოგოების შესრულებით, Coldplay's Fix You. და აი ხა უკვე და დღეს შესრულდება ჩვენთან, ხო? ბატონო? დღეს რომელი სიმღერა შესრულდება? დღეს ჩვენ მოვედით ახალი სიმღერი, ახალი სიმღერა არ არის, არის ტრადიციული მეგრული სიმღერა, რომელიც გავაკეთეთ ცოტა განსხვავებული არანჟირებით, ამის პრემიერა შედგება.